მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო, კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? ტაროს გაშლა, გაფრთხილება. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს ეს საკითხები, თუ რას გაფრთხილებთ სამყარო ტაროს საშუალებით. პირველი შეკითხვა იქნება, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, მეორე შეკითხვა, რას უნდა უფრთხილდეთ, მესამე, კარტისგან რჩევა. კარტისგან ხო, მაგრამ სინამდვილეში სამყაროდან რჩევა. მიყურეთ, დარჩით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები, გამაფრთხილებელი საჯარო გაშლები, თავშესაქცევი საჯარო გაშლები, დამამშვიდებელი საჯარო გაშლები. ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური საუბრები, რომელიც დაგამშვიდებთ, გაგაწონასწორებთ, დაგაწყნარებთ და ასე ვთქვათ, ენერგიას შეგმატებთ იმისათვის, რომ თქვენ დასახული მიზნებისთვის აი ესე დამშვიდებულად, გაწონასწორებულად იბრძოლოთ. პირველი, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, ვნახოთ. მეორე, რას უნდა უფრთხილდეთ? მესამე, კარტისგან რჩევა. პირველი, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? ნახოთ ერთი, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ყურადღება უნდა მიაქციოთ აი ამას. ნახეთ, ოთხიანის თასები ჩანს. სამყაროდან მოდის რაღაც ესეთი გრძნობები, ემოციები, მაგრამ თქვენ ვერ ამჩნევთ ამას. რაღაცას გაწვდით თქვენ სამყარო, თქვენ ზურგს აქცევთ. ვერ ამჩნევთ. ეს ერთგვარი პერსპექტივა შეიძლება იყოს. ახალი ცხოვრების დაწყების, სიყვარულის დაწყების, მრავალფეროვნების, ბედნიერების, რომელსაც თქვენ ვერ ამჩნევთ და ზურგს აქცევთ. აი შეკითხვა რაში მდგომარეობს, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? აი ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. საიდან მოდის აი ეს რაღაცა შეთავაზება? გთავაზობთ, მაგრამ თქვენ არა. არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება კონკრეტული პიროვნება იყოს, შეიძლება რაღაცა სიტუაცია იყოს, რომელიც ძალიან კარგად შემოდის თქვენ ცხოვრებაში და გთავაზობთ რაღაც კარგ ბედნიერ წუთებს. მოკლედ უარს ამბობთ. ან ვერ ამჩნევთ. მეორე, რას უნდა უფრთხილდეთ? ო, საინტერესოა ეს. რას უნდა უფრთხილდეთ? კიდევ გაქვთ შემოთავაზება სამყაროდან? ორი შემოთავაზება, ერთი გრძნობები, სიყვარული და კარგი ამბავი, მეორე ფინანსები, რაღაც დიდი მოგება, ფინანსური წინსვლა, ფინანსური წარმატება. აი ამასთან კი ცოტა ფრთხილად უნდა იყოთ. რატომ? გიკვირთხო, რატომ? ფინანსური შეწევნა, ეს იმდენად დიდი კარგი ფინანსური შეწევნა, რომ შეიძლება დაგაბნიოთ, კალაპოტიდან ამოგაგდოთ, თავი დაგაკარგვინოთ. შეიძლება იყოს ეს უდროდროს შემოსული თქვენ ცხოვრებაში, როცა თქვენ მზად არ იქნებით ასეთი საჩუქრისთვის სამყაროდან. აი სწორედ აი ეს არის გამოცდა თქვენი სულისთვის. შეიძლება ეხლა თქვენ თქვათ, რომ რამდენს ვლაპარაკობ კაცო, იყოს ფული და დანარჩენი მე ვიცი. კი ბატონო, რა თქმა უნდა, როგორ არიცით თქვენ, მაგრამ მე თქვენ გაფრთხილებთ და ეს არის ზუსტად გამაფრთხილებელი გაშლა, რომ გამოჩნდება აი ასეთი შანსი, შეიძლება მოიგოთ დიდი ფული, მაგრამ უჭკუოდ წარმართოთ აი ეს თანხა. ხო გესმით? თქვენ არ ხართ მზად ეხლა ამ ეტაპზე, ამხელა თანხის ბრუნვისთვის, გონივრულად ბრუნვისთვის. ამიტომ სამყარომ თქვენ გამოგიგზავნოთ აი ეს გამოცდა თქვენ. აბა, როგორ ჩააბარებს ეს და ეს პიროვნება? აი მე ვაძლევ ამის საშუალებას, ამხელა თანხას ვაძლევ. აბა ვნახოთ, ერთი იქნებ გაფუჭდეს მისი სული, იქნებ მცდარი ნაბიჯები გადადგას, იქნებ მოდი ტოტალიზატორში შევიტყუო. ხო გესმით? ტოტალიზატორში შევიტყუო, ან და მოდი მე ახლა ამ პიროვნებას მივუგზავნი ამ კაცს და ვათხოვნინებ ფულს, რომ ვალად გასცეს პროცენტით. ხო გესმით? თქვენ კი
მეტი რა გინდათ პროცენტი უნდა მოგცეთ ვიღაცა მატებით ფული და შეიძლება თქვენს დათანხმდეთ. სინამდვილეში კი თქვენი მძირსაც დაკარგავთ და პროცენტსაც და დიდი უსიამოვნება გექნებათ. ხო ხდებით? აი ეს არის ფულთან დაკავშირებული ნაბიჯები, ეს ყველაფერი არის გამოცდა, განსაცდელი პიროვნებისთვის. მესამე, კარტისგან რჩევა. კარტისგან რჩევა. ჯობს თქვენ მიაქციოთ ყურადღება თქვენს პირად საკითხებს, ვინაიდან ის საჭიროებს დამშვიდებას, დაწყნარებას და კიდევ პიროვნება, რომელიც თქვენ უყვარხართ, მოსწონხართ, მიაქციეთ მას ყურადღება. დაუგდეთ ორი, რისით მასურს. იქნებ თქვენი ბედია. ხო ესეა? დაუგდეთ ყური. ეს იყო პირველი გაშლა. მეორე, ასეთივე მოკლე გაშლა იქნება მეორეც. მეორე რაზია. თქვენი შიშები, რაც გზღუდავთ, გაფრკოლებთ. აბა ნახოთ ერთი, რა არის ეს? თქვენი შიშები, რაც გზღუდავთ, რაც გაფრკოლებთ. აბა ნახოთ თქვენი შიში, რაში მდგომარეობს თქვენი შიში? ეს არის პირველი. მეორე, რატომ გეფიქრებათ თქვენ აი ამ საკითხზე? სულ ფიქრობთ. სულ ამ საკითხზე ფიქრობთ. მესამე, შიში როგორ აისახება თქვენზე? აი ეს ფიქრები როგორ აისახება თქვენზე? შეიძლება გრძნობდეთ მუდმივ დაღლილობას. შეიძლება წნევებიც დაგეწყოთ აი ამ ფიქრების გამო, ამ შიშების გამო. მეოთხე, როგორ უნდა დააღწიოთ თავი თქვენ ამ ფიქრებს, ამ შიშებს? შევხედოთ ერთი. რამდენად საშიშია ის თქვენი, რა ქვია, საფიქრალი. აქ ჩანს ეს თქვენი შიშია. აი ეს არის თქვენი შიში. მეოცე არკანი ამოვიდა. ეს არის თქვენი შიში. ვიღაცას სიკვდილის შიში აქვს, ვიღაცას ვიღაცის შიში აქვს. ვიღაცის იმის შიში აქვს, რომ ვაი თუ თქვენგან არ წავიდეს ეს პარტნიორი, არ მიგატოვოთ და ამისის გეშინიათ. ვიღაცას ფულის დაკარგვის შიში აქვს. ყველა ვარიანტში აი ეს არკანი მიგვითითებს იმისკენ, რომ ფარველობა გაქვთ სამყაროდან. ნახეთ, როგორი ანგელოზია ზემოდან. ფარველობა გაქვთ ანგელოზის. რაღაცა ახალი იწყება, დიდი ტრანსფორმაცია თქვენ ცხოვრებაში. აი ეს შიშები, რაც დაყვება ხოლმე აი ამ ტრანსფორმაციას, მძიმე პერიოდს, ეს თქვენი გადასალახია და არა ვინმესი სხვისი. თქვენი გასაკეთებელია, თქვენი გადასალახია და მხოლოდ ამის მერე გამონათდება. აბა ვნახოთ ერთი გამონათება. თქვენი შიშების გადალახვა. თქვენი შიშების გადალახვა. კი ბატონო, გადასარევი კარტი ამოვიდა. ძალა, ძლიერება, ნებისყოფა. აი, ამოვიდა ესეთი არკანი. ძალა. თქვენ ნურაფრის ნუგეშინიათ, ყველაფერს გადალახავთ. იცით რა სიტყვები უნდა წარმოთქვათ? აი ეს დღეებიც გაივლის. პატრიარქი სულ ამას გვასწავლის. ეს დღეებიც გაივლის და შეინარჩუნეთ სიმშვიდე. და მართლაც გაივლის. მართლაც, იმიტომ რომ თქვენ აქ ჩანხართ ძლიერი. ყველანაირ სიტუაციას თქვენ შკუაზე რომ მოდრიკავთ და რომ წაიყვანთ თქვენი ინტერესებით. მეორე, რატომ გეფიქრებათ აი რაღაცა კონკრეტულ საკითხზე და თან შიშებიცო დაკვებათ? რატომ გეფიქრებათ ამაზე? გეფიქრებათ, ეს თქვენი გასაკეთებელია და იმისათვის, რომ აი რაღაცას მიაღწიოთ აი ამ საკითხში, დადებით შედეგებს რომ მიაღწიოთ, ამისთვის საჭიროა შრომა, ნაბიჯების გადადგმა, აქტივობა. არ არის ადვილი ეს გზა, რა გზაც თქვენ გაქვთ არჩეული. შიში სწორედ აქედან მომდინარეობს, რომ ბევრი პასუხისმგებლობა გაქვთ აღებული საკუთარ თავზე. ამისათვის საჭიროა შრომა, აქტივობა. მაგრამ აქვე ჩანხართ, რომ გაძლიერებული ხართ და საერთოდ ძლიერი პიროვნება ხართ. ეს არის ძალა. თვითონ არგანს ქვია ძალა. მესამე, შიში, რომელიც აისახება თქვენზე. როგორ აისახება ბა ეს შიში თქვენზე? დამთრკუნველად. ეხლა დათრკუნის დრო გაქვთ.
საქმეს უნდა შეუდგეთ, შემოკარგო, ნაბიჯები უნდა გადადგათ. ერთ ადგილზე ხართ და ფიქრობთ. გამოდით ამ საფიქრალიდან, გამოდით იმის მაგივრად, რომ იაქტიუროთ, ნაბიჯები გადადგათ. ფიქრობთ რაზე, იცით, ფინანსებზე. აი, აი ახლა მივხვდი. შიში როგორ აისახება თქვენზე? ფინანსებზე ფიქრობთ, აი ეს გდგუნათ, რომ არა გაქვთ საკმარისი თანხა, რომ რაღაცა საკითხს მოკიდოთ ხელი, რაღაცა საკითხს მოუგრიხოთ კისერი, ასე ვთქვათ, მოაგვაროთ. მეოთხე, როგორ უნდა დააღწიოთ თავი თქვენ ამ შიშებს? ჩვენი რა კარგად, ძალიან ბუნებრივად დააღწევთ თავს. ჯერ პირველ რიგში ამას უნდა დააღწიოთ თავის სტაგნაციას, იმიტომ რომ თუ არ იშრომეთ, თუ ნაბიჯები არ გადადგეთ, თუ არ იაქტიურეთ, მაშინ ვერაფერს ვერ დაძლევთ თქვენ. ხოლო ამ აქტივობით ეს შიშები გადავა წარსულში, ეს უიმედობა, რომელიც მოწესრიგდება და დალაგდება, ეს უიმედობა, რომელიც არის დაკავშირებული ფინანსებთან, რომელიც ხელს გიშლით, ფინანსების ნაკლებობა, ეს ყველაფერი იქნება თქვენი აქტივობით. იქნება. და თქვენი შიშები კი გადავა წარსულში. წარსულის არკანი ამოვიდა. თქვენი შიშები გადავა წარსულში. აი ესეთი ინფორმაცია. ყველაფერი კარგად იქნება. ეს დღეებიც გაივლის, ჩემო მეგობრებო. და მშვიდობიანად გაივლის და ბედნიერ ნათელ პალასაზე გახვალთ. აი ნახავთ თუ არა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ვისაც დაგაინტერესდათ ეს საკითხები. ვისაუბრეთ უსაფუძვლო შიშებზე და ვისაუბრეთ კიდევ თუ რა გამაფრთხილებელი აქვს სამყაროს თქვენთვის, რას გაფრთხილებთ სამყარო თქვენ. ანუ თითქმის ერთმანეთს გავს აი ეს თემატიკა. რას მიაქციოთ ყურადღება, რას უნდა უფრთხილდეთ სამყარო დანარჩევა და მეორე იყო თქვენი შიშები. ეს თქვენი შიშია, რაღაც ესე, რატომ გეფიქრებათ ამ შიშზე, როგორ დააღწიოთ თავი ამ შიშებს და ასე შემდეგ. ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. ეს ვიდეო აიტვირთება და დაიდება ხვალდილით, იქნება პრემიერა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს თემოთ და ლაიკეთ, მოიწონეთ. თითეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343. ვიმეორებ, 599577343. ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. შეგიძლიათ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკოთ, ამიმესიჯოთ. ჩავუსხდეთ ტაროს, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ, გამოვკითხოთ და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ გაძლიერებული და შეიარაღებულიც. ხო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, კიდევ და კიდევ ვაცხადებ კატეგორიულად, რომ ბინაზე არ ვღებულობ ხალხს. არავითარ შემთხვევაში. წინააღმდეგ შემთხვევაში აქ დადგებოდა 30 ადამიანი და 50 ადამიანი რიგში. და ამიტომ მე ვმუშაობ აი ასე, ონლაინში, შვიდად წყნარად, გაწონასწორებულად, ვუყურებთ ერთმანეთს, ვეკითხებით ტაროს, ვსაუბრობთ და ასე შემდეგ. იგივეა აბსოლუტურად, გინდა ბინაზე მოსულხართ და გინდა აი ესე ონლაინში გვისაუბრია. თქვენ ხედავთ და დაგანახებთ ტაროს, თქვენთან ერთად გავშიფრავთ, ჩაიკითხებით, შევეკითხები მეც და ასე შემდეგ. ასე გამარტივებულად, ძალიან, ძალიან გამარტივებულად. კოვიდის მერე ძალიან კარგად დამკვიდრდა ეს ონლაინ მუშაობა. ძალიან მოსახერხებელია. ადამიანები ერთმანეთს აღარ აბინძურებენ ვირუსებით და ენერგეტიკული თვალსაზრისით. ტაროს ახასიათებს ეს. ტაროზე როცა ვსაუბრობთ, ხო, როცა შემკითხველს ვესაუბრები ამ დროს და პირისპირ მიზის, ამ დროს ხდება ენერგეტიკული დაბინძურება, ენერგიების გაცვლა, გამოცვლა. ჩვენ არავის არ გვინდა ეს, ხო, რომ აი დაუშვათ ჩემი ნეგატიური თქვენზე გადმოვიდეს, ან თქვენი ნეგატიური ჩემზე გადმოვიდეს, ხო? კარგი კი ბატონო, გაგიზიარებთ კარგს, მაგრამ კარგთან ერთად შეიძლება ცუდიც გადმოვიდეს. ამიტომ არ გვინდა, ჩვენ ყველამ ჩვენს ბიოველს მივხედოთ და გავუფრთხილდეთ, ასე რომ ონლაინ გაშლები პირიქით კარგიც არის.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალში ხვედრამდე.